მოგესალმებით, მე ნუცა ვარ და ამ ვიდეოში გაჩვენებთ თუ სად შეგიძლიათ იპოვოთ ყველაფერი, რაც თქვენს ყურადღებას საჭიროებს. დააწყეპუნეთ გვერდითა ზოლში დავალებების ღილაკზე. ეს არის თქვენი პირადი ცენტრი თქვენთვის მინიჭებული ყველა ქმედებისთვის, დამტკიცებები, ხელმოწერის მოთხოვნები და ცვლილებების განხილვა. თითოეულ დავალებაზე ნაჩვენებია დოკუმენტის სახელი, ვინ მიანიჭა ის და რა არის საჭირო. მის გასახსნელად და შინაარსის გადასახედად დააწყეპუნეთ დოკუმენტის ნახვაზე. შემდეგ დამტკიცება, უარყოფა ან ცვლილებების მოთხოვნა პირდაპირ დოკუმენტის ხედიდან შეგიძლიათ. ჩანარჩში სხვების ხელმოწერის მოლოდინში შეგიძლიათ ნახოთ უნდა ყოფილიყო თუ არა ზოგიერთი დოკუმენტი დიდი ხნის წინ ხელმოწერილი და შეგიძლიათ შეხსენების გაგზავნა იმავე ეკრანიდან. ჩვენ ვაქციეთ დავალებების ყოველდღიური შემოწმება. ეს პროცესების დასაჩქარებლად ყველაზე სწრაფი გზაა.